ახალციხის რაიონულ სასამართლოში თავისუფალი დემოკრატების წევრის ახალციხის საკრებულოს დეპუტატის შალვა გოგოლაძის საქმე განიხილეს. გოგოლაძი ახალციხის საკრებულოს იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეობიდან გათავისუფლებას ასაჩივრებს. იგი ფიქრობს, რომ პოზიცია პოლიტიკური მოტივით დაატოვებინეს. თანამდებობიდან გადაყენების პოლიტიკურ მოტივზე ისაუბრეს სასამართლოში დღეს დაკითხულმა მოწმეებმაც. Ჩვენ რომ ვითხოვეთ მიზეზი, მათ მიზეზი გაგვიმარტეს, რომ ეს მიზეზი არის იმიტომ, რომ ალასანია გადავიდა ოპოზიციაში და ასეთ პასუხისმგებლობის კომისიას ვერ ჩააბარებდნენ ოპოზიციაში მყოფ ადამიანს. აი სხდომის ოქში, როგორც ნახეთ, მე არ იყო დაფიქსირებული. სპეციალურად არ დააფიქსირეს, იმიტომ რომ შეიძლება დაფიქსირებულიც იყო და მე ოქმიც გამოცვალეს. დღევანდელ სასამართლოს ხდომას თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია ესწრებოდა. იგი გოგოლაძის მიმართ პოლიტიკურ დისკრიმინაციაზე საუბრობს და სასამართლოს სამართლიანი გადაწყვეტილების იმედი აქვს. დღევანდელი სასამართლოს მიმდინარეობაზე ძალიან ნათლად გაცხადდა ის, რომ პრაქტიკულად ადგილი გვაქვს სწორედ უსამართლო მოპყრობას ჩვენი პარტიის წარმომადგენლის მიმართ და ის დისკრიმინირებული იყო თავისი პოლიტიკური შეხედულების და პოლიტიკური კუთვნილების გამო. ეს ძალიან ნათლად გამოაშკარავდა მოწმეების შვენებისასაც, მტკიცებულებების წარდგენის პერიოდშიც. აქედან გამომდინარე, მე კიდევ უფრო გამიღრმავდა იმედი იმისა, რომ ეს უსამართლობა, როდესაც გამოიმართება შემდეგი შეხვედრა მარტს, დამარცხდება. მოსარჩელე მხარე ირწმუნება, რომ გოგოლაძე თანამდებობიდან ყველანაირი ახსნა განმარტების გარეშე გაათავისუფლეს. ეს სასამართლო დარბაზში მოპასუხე მხარემაც დაადასტურა, თუმცა განმარტა, რომ საკრებულოს წევრებს კანონი არავალდებულებდათ გოგოლაძის გადაყენების მიზეზი აეხსნათ. მისი გადაყენების თაობაზე რიგა შეხდომის მოწვევა განხორციელდა კანონის მოთხოვნათა დარღვევებით და ამის გამოცდილად უნდა იქნეს ცნობილი მისი თანამდებობიდან გადაყენების შესახებ განკარგულება. დისკრიმინაციის ნაწილში ვითხოვთ მორალური ზიანის ანაზღაურების დაკისრებას 3000 ლარის ოდენობით საკრებულოსთვის. და სანამ გადაწყვეტილება არ იქნება გამოცხადებული, თავშევიკავებ ჩვენი მოსაზრებების დაფიქსირებისაგან. ახალციხის რაიონული სასამართლო შალვა გოგოლაძის საქმეზე გადაწყვეტილებას ორ მარტს გამოაცხადებს.